ბორბალოს აპლიკაციაში ახლა თქვენი მანქანის ზუსტი ფასის გაგება შეგიძლიათ. მოდით ვნახოთ როგორ მუშაობს ეს. გახსენით აპლიკაცია, გადადით მანქანის გვერდზე და ეკრანის ზედა მხარეს დააჭირეთ სახელმწიფო ნომერს. აქ დაგხვდებათ ახალი განყოფილება, საბაზრო ღირებულება. გახსენით ის და დააჭირეთ ინფორმაციის დამატებას. სისტემამ მოგთხოვთ რამდენიმე დეტალს: ტექპასპორტის უკანა მხარე, გამოშვების წელი, გარბენი, მანქანის მდგომარეობა და საჭის მხარე. ინფორმაციის შევსების შემდეგ ბორბალო გიჩვენებთ თქვენი მანქანის საბაზრო ღირებულებას. მონაცემების შეცვლის ან განახლების შემთხვევაში შედეგიც ავტომატურად განახლდება. აქედან ასევე შეგიძლიათ გადახვიდეთ ბორბალოს მსგავსი ტრანსპორტის განცხადებების გვერდზე, სადაც ნახავთ თქვენი მანქანის მაქსიმალურად მსგავს ავტომობილებს საქართველოს ბაზარზე. ეს გაძლევთ საშუალებას ერთ ადგილას შეადაროთ ფასები და რეალურად შეაფასოთ ბაზარი. მეტი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ დააჭიროთ განცხადებას და გახსნათ მისი პირველ წყარო. საბაზრო ღირებულება ხელმისაწვდომია უფასოდ, ხოლო ზუსტი შეფასება და მსგავსი ტრანსპორტის განცხადებები სრული გეგმის გამომწერებისთვის.